უეჭველა ჩამოდი. მე ფინანსის მეტყოლება არ ვიცი და მომეშველეო. წერდა ბანკის დაარსებამდე სულ ცოტა ხნით ადრე დავით ერისთავი ილია ჭავჭავაძეს. როგორ გაჩნდა იდეა ქართული სათავადაზნაურო, საბოლოოდ კი საადგილ მამულო ბანკის დაარსებისა? ქართველებს უჭირთ ძალიან სიახლის მიღება და მისი გათავისება. ამიტომ რა თქმა უნდა არც ბანკი იყო ამ თვალსაზრისით გამონაკლისი. ოთხშაბათს, 24 თებერვალს, 21 საათსა და 30 წუთს. როგორ ქონდა გააზრებული მაშინდელ საზოგადოებას ბანკის, როგორც ფულად საკრედიტო ორგანიზაციის შინაარსი? ილიას ბანკს რომ შეესრულებინა თავისი მისია, მაშინ ქართველი გლეხი არ გაყვებოდა სოციალ-დემოკრატიულ იდეებს და ქართული თავადაზნაურობა ამ ბანკს აღიქვამდა როგორც შანს გადარჩენის საშუალებას. ვერც თავადაზნაურობა მერ გააკეთა ეს და ვერც გლეხობა. განმეორებით კვირას, 28 თებერვალს, 17 საათსა და 55 წუთზე, რის საფუძვლად იქცა ილიას საბანკო საქმიანობა? გადაცემაში ეპოქის სახელები ერთსულოვნების ეთერში.